Largo tavşi konda matsiyari mort kumolit. İse di arapeni yardım işe biyam men goni malak idava şavi mi tonu mevar tabi. Tavari mevar. Togine kayda iket kidevas. Opala isarka o men nasi karga. Sakin. Lais seki tuagak. Şerva mi tani gaz tuini midi. Gamarjoba. Mehita varda me yasam otiyai humoks. Au akhlo shodi khavas ta chems qorel maikaze gadamisqa. Ау, рамен მასწავლეთ რა. თეთრი მაისურიდან ყავა როგორ უნდა მოვაშორო. იმედი რა მეგზავსებს, ხო? დაბა, რაზე ვიღებ დღეს ვიდეოს? იცით რომ გასულ თვეებში ვიღებდი ვიდეოებს საქართველოსში გადაღებულ რეკლამებზე და თან ვაფასებდით იკონურობის თვალსაზრისით. 1-დან 10 ბალიანი სისტემით და ძალიან კარგი ვიდეოები გამოგივიდა და ყველას მოგწონდა. და ჩემს ერთ-ერთი წინა მეუბნის განხილვის ვიდეოში გითხარით რომ დაგელენკათ ისეთი ქართული ვიდეოები, რომელიც ძალიან ცნობილია საქართველოსში. გამიმოადია და სამახსოვრებელია, ყველა მიცით ეგ ფრაზები და ასე შემდეგ. ეგეთი ვიდეოები, აი, სერგია როგორც იყო სერგიას ვიდეო და ახლობით ეგეთი რაღაცეები. თან ბევრი საინტერესოა და ახლა ვიღებ პირველ ეპიზოდს ასეთი ვიდეოსაც. თუ ამ ვიდეოს აიყვანთ 6000 ლაიქზე, მეორე ეპიზოდსაც ძალიან მალე დავდები არა და უმალვე 6000 ლაიქზე უმალვე მეორე ეპიზოდი. ახლა კი ნახოთ პირველ ეპიზოდში რა ვიდეოები შეგხვდება. სარგებლობთ თუ არა Facebook-ზე? Facebook-ით ვინც იმეთარი ძალიან დააფასებს 1200000-მდე ნახვა აქვს. შემდეგ რა გაინტერესებს? Facebook-ზე რა დროს ატარებ? ჩემი Facebook-ი ეგარი ყველანაირად გადაგაჭინო ფეხზე და გაყინო და წინ წამოხდიო. დროშა ჩემგან, ყველაფერი ჩემგან არის. ახალი პარლამენტი ჩემგან. თუ გაიჭერენ მიხეილაო, ესეო, თორთლა დემოტი. ეს ვიდეო ასე თავიდან ბოლომდე ნახი არ გქონდა. მე არ მაინც. და სხვა Facebook-ის თემა რა შუაშია მაგას? თავარი მე ვარ. 16-დან პიცი ძალიან მოი. დენზი შემოტანა ხალდები და ყველაფერი და თობი ყველაფერი რაც ხიდები გეკესხნა. ფერ თქვენს ხელში გადიოდა. ჩემგან წამოვიდა. უფლება არ აქვთ. ძალიან მაგარი ვიდეოა, მაგრამ როცა თავიდან ნახოთ, ან ეს მომენტი მქონდა და ნახი მე, თავარი მე ვარ. თავარი მე ვარ. აუ ეს არის მომენტი, რომელიც ყველაფერს უხდება. 2013 წელს არის აპირთული და 1200000 ნახვა აქვს როგორც გითხარით. და თავარი მე ვარ. ჩემი ახლი უნდა გამოიწეროთ. ფარმე Facebook-ი არ გამოიწერო, არც Facebook-ი, YouTube-ი გამოიწერო. ამ ვიდეოს დაუწეროთ რამდენი ხულ 10-დან. 10 ხულად სიმსახურებს კი მაგარი ვიდეოა. თან ეს თავარი მე ვარ, ყველამ იცოდა ქართველებმა. ახლა ალბათ იციან და თქვენც გეცოდნებოდა თუმეტესობას ეს ვიდეო. მაგრამ მოდი აინც 9 დაუწეროთ, იმიტომ რომ ისეთები შეგხვდება შემდეგები, რომ თქვენც დამეთახმებოდით, რომ ისინი ცოტათი უფრო მეტ სიმსახურებენ მაინც. და ჩემ დათოს მე უმასწავლეთ რა. ჩემი დათო არის ჩემი დათო და არა თქვენი რა. ბოლოდაბოლო შეიგნეთ ეს. როგორ ჩაიღიმა? ამ ვიდეოს უნდა დაუწეროთ 10-დან 10. აუცილებლად დაუფიქრებლად ამ ორ ადამიანს თავიანთი ყველა დიალოგით. უკაცრავად, მაგრამ ერთი კითხვა მაქვს. აქ რატოპს ამთ? რა? ესა აი დავაი ჩემს გვერდით რატოპს ამთ და არა მაგალითად აი იმ ბუჩქთან. მე ეს ბუჩქი მომწონს. რა, შენი ბუჩქია? მე რომ მოვედი აქ არავინ იყო და. რა? ეს პირველი რომ მოხვედი ვეღარ უნდა მომწა? ჰა? არა, მე შენი ბუჩქია? თქვა საკუთრებით გიყვარს არა? არა, რა შუაში? ყის მეფე ხარ? ვინა? რა? ტარზანი ხარ? თუ ვინ ჩემი ხარ? დაივიწყე, ნაღლად არ მინდა ამ ტყეში რომ დამჭრან. ეს შენი ბუჩქია ეს ვიდეო ძალიან კლასიკურია და წარმატებული. ამდენი დაუწერო 10 თუ 9. ისეთი ვიდეოები დამილინკეთ რომ ცოტას ვერ ესეც ვერ დაუწერო. ან 10 უნდა დაუწერო ყველას ან 9, მაგრამ მაგდი იყოს 9 მაინც. ვიჯექით მე და დედაჩემი სასადილო კუხნაში დავჯექი თუცებ დაიძახა და წამოვიდა ჭერი. დედაჩემი ჩავარდა პადვარში, ჩავყევი მე, დაგვეცა მაცივარი. ამოვიყანე ვარგო თავში ქონდა მაცივარი მორთმული. წაიყვანე სამთავროში. მაცივარი ქონდა მორთმული. ეს ფრაზა ძალიან ბევრი გამიგია მთელი ცხოვრების განმავლობაში. იცით რა ხენ იცით? ამ ვიდეოში რომელი ვიდეოებიც არ მექნება მე ჩასმული 6000 ლაიქზე რომ აიყვანთ ამ ვიდეოს, იმ ეპიზოდში რა ვიდეოებიც უნდა განვიხილო, ამ ვიდეოს ქვემოთ დააკომენტარეთ. ამ ვიდეოს დაუწეროთ 9. და მე გეტყვით ახლა როგორ მოხდა. გზაზე მოვდიოდი. ხო რა გაიჩი. ა თავიდან მყარო. 10-დან 10, თავიდან. სოლშვილი მყავს, გაიგეთ და ბავშვ მეთქი ზუგდიდში ბაზარში იაფია ყველაფერი გალის შედარებით, გაიგეთ? გავაგზელოთ? ახალი გაზდა გოსან შევედი სიგარეტს, მე მქონდა სიგარეტი, მეთქი ქათმის სიგარეტს ვიყიდი მეთქი რაღამ კოხორაში მინდოდა წასვლა და აი კოხორა ატოქია. შევედი და იმ გოგომ მითხრა ისაო პივა ვთხოვე და პივა არა მაქვსო და პივა მე უთხარი პივა მომეთქი ერთიმოდი და პივა არა მაქვსო და ბუმაჟიკი რომ რა ხერ სტაძე ხელი ჩავიდე ჯიმეში და საჟიკელკა სტაძე ჩავიგდი ჯიმეში და ველოსიპედს რომ დავატრიალე მომიჯდა ესეც ველოსიპედზე ეს გოგოც
ველოსიპედზე დამახია ბაგაჟინგთან ხელი და ხელი მტაცე მე ბრახმეთკი დავარდა ზაჟიკარგები ძირსა ეს გამომეკით გამომკიდა მე პედალს ხიი და ჩხარე ვაჩხარე სიჩქარე ვდამეწია და გავიქეცი წამო საფული მოიპარა ეგ ისტორიაა ახანი შეუხვიე და რავი მელიცია ვიღაც გამომეკიდა მანქანა წყლიამ გესრიო კიდევოც მითხნეს და ვერ გავაჩენე მეთქი მომკლან მეთქი მარა რომ მომკლან ეგეს არ ვარგა მეთქი მარა ცოტა შევანტარმოზე მომდი მომდი მეთქი მაგიზნა ზოდი ხაბი ყარა მეორე ჯერ უნდა ივადო მეთქი მაგიზნა და დამსო რავკნა თუ მომდი მომდი დიდი ამბავი ახლა მარა ისედი არაფერი არ დამიშავებია მე მგონი მარა კიდევ აშავე იმიტომ რომ მე ვარ დენი არ უნდა შესულიყავი ჩემს აღზიას ვიყავი და ჩემ ჩორჩვიდან დამესურა მაგიჯობდა ყველაფერს ო მაგიჯობდა სა მაგარი ვიდეო იყო ამ საშიკალკა და ბუმაჟნიკი მოიპარეო სამთებელა და საფული და არც ცოტა რამდენი იყო შეიძლება 50 თეთრიაო ესე შინაარსობრივად განხილვა ამ ვიდეოების რაოცნაურია ეს ვიდეო ხო მინიმუმ 10 წლის მაინც იქნება და აქ არაწერია როდის არის ატვირთული რამდენი ხნის განმავლობაში სხვა მისი ვიდეო რატო არ გახდა ცნობილი რატო არ გადაიღეს მე და დაიჭირეს მაშინ იმედი მაქვს არ დაიჭირეს როგორც ვიდეო თვითონ 10-დან 10-ა რა თქმა უნდა რას უსმენთ მე ბერასაა ბერასთან შეგიძლიათ რო წაკ არ შეიძლება, იმიტომ ნაციონალები არის კიდევ მთავრობაში შეგეთიც. და მინდა რომ ნაცისტები მოკვდნენ. ვაფშე მთლიანი ვაში. და თოგინენ გადაიღეთ კიდევაც. და მინდა რომ მიხეს სააკაშო ზუთხა, ყვლელი არის, ბატონ ზურაბჟოლეს ყვლელი მაგარ მოკლა. მაგას კამის გოჩის მოიცილა. და რომ მიუძღოთ შინაარსივე შეგვიძლია. მიუძღენით ახლა ეს ვერას სიმღერა. რატო? ეს ვიდეო ადრეც მაქვს, ესე განხილული შინაარსობრივად. მინდა რომ ნაცისტები მოკვდნენ და ეგეთი რაღაცეები და დაუცნაურია ის მართლაც. იკონური არის ძალიან ამ ადამიანზე მურთმევნები გადაიღეს, ნახატები შექმნეს და მთელი ამბავი გააკეთეს. ამის ეს ერთ წუთიანი მონაკვეთი ბევრმა ადამიანმა ისის და ესეც 10-დან 10-ია ეს ვიდეო. აბა რა გვაქვს კიდე შემდეგი? ტამპლური თამაშები. ოფალა, ის არგა, მე მეძიგარიგა. კიდე გეცდეთ ხო დამპლური თამაშები? რატო დაყვირილი? აკანე. გითხარი ერთი რა თამაში ამას რა თქვი ამ თამაშს? ვიდეოს გადაღება. გამერთრე აქედან გამოდი აქედან ჩარა. დამპლური თამაშები. ამ ვიდეოზე ზედმეტია ლაპარაკი, ხო? 10-დან 10-ა ეს ვიდეო საოცრად და ეს ვიდეო არასოდეს არ მოგდება და თვითონ სიტყვა დამპლური თამაშები ისეთი ტრენდებულია და გასის ხორცებულია ყველა ადამიანში უკვე რომ შეუძლებელი იქნება მისი ამოშლა ჩვენი გონებით. თქვენაშორის ეს ვიდეო ხო ძველი იყო, სამ კი ბატონო გადაიღებდა და კი ბატონომ გააჰაიპა ასე ვთქვათ, ადრე. აუ, ნახეთ რა შემოხდა. სერგოს 12 წუთიანი ვიდეო და თითქმის 3 მილიონი ნახვა აქვს. ამდე და 14000 ლაიქი აქვს. 3 მილიონი ნახვა ჩემს არც ერთ ვიდეოს არ აქვს. 1 მილიონიც არ აქვს ერთ ვიდეოს თვითონ. და ეჭვი მაქვს ამ 12 წუთიან ვიდეოშია ყველა მარგალიტი, რაზეც უამრავი ქუბები და მიმები და ვიდეოები გადაიღეს სერგიას. ახლა რა ვიდეოებიც შეხვდა, ჯეჯერობით ალბათ ყველაზე დიდი ჰაიპი რომელზე იყო? სიმღერაზე, კოხორაზე, მაგრამ მე მგონი სერგია მაინც ყველაზე დიდი არის. უყუროთ. ნახეთ პირველად შიშველი მანდილოსანი. შიშველი მანდილოსანი, ერთი კვირის წინათ. ჰქონდა თუ არა სექსი მასთან? კი. როგორი? ბევრი სექსი მქონდა. გიჟური თუ როგორი? გიჟური. და აგვიღწერეთ საერთოდ სექსში როგორი ხართ? როგორ? სექსში როგორი ხართ აგვიღწერეთ? აგიღწერო რანაირად. და მომისმინეთ, ახლა გისმენ. კერდი, კერც როგორ შეფასებას გაუკეთებ? კერც გაუკეთებ შეფასებას, დიდი ძუძუები უნდა კონდეს და 100 ამხელა. და როგორი იკონურია ყველაფერი სასაფლაოზე როა, ასეთ თემებზე რო ლაპარაკობენ, ასე მოწიწებით და თანხეში ყოველი რო უჭიავს. ახლა მეორე მოვიდა, კიდე ხალი შემოვიდა ოთახში, იგიც სამჯერ გამოუღებლად. ძალიან აზრიანი საუბარი გაქვს. ძალიან აზრიანი, ძალიან. აზრში შევედი, იმნაირ აზრში უფლება რომ მომეცი დათო ბატონო. და რო დაგვებადოს ჭეშმარიტება საუბარში. ჭეშმარიტება რო დაგვებადოს. რა თქმა უნდა, განაგი. კი, კი ბატონო. მივედი და იმ ბიჭთან მივიყვანე ხალი. ნელა ზვიადი არ შეგაშალოს ხელი და განაგზეთ, განაგზეთ. ავთო არ შეგაშალოს ხელი ძმა. მივედი და მივიყვანე აი, რამდენი ცალკე აღეული ფრაზა არის, რომელიც ყველა მისის. მე უთხარი შენი ოჯახიც და შენი გვარიც თქო. დემეჯახები თქო, მე უთხარი ამას, ამ პიროვნებას. დიახ. დედის დედას აკლემის წიხლით თქო. დიახ. ეს წიხლი რა ვარცე ინახა და დამთავრა ბაზარი.
ახლა მეორე ეს რა შემეკითხები ბატონო და როგორ უნდა გძო შენ მითხარი განაგზეოდა მეორე რა იქნება ბატონო და ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვით გადმოვა თქვენთან ბატონო სერგო საქართველოსში საჭირო რა ის შეკითხვა გაქვს შენ რა მითხარი დღეს ტვინი მიდი გასაგებია მაგრამ გამადგენი შეკითხვა გადრო საქართველოსში საჭირო არის თუ არა იყოს ქალიშვილობის ინსტიტუტი და საქართველო არის თუ არა დღეს ქვეყანა განაგზეთ შენ განაგზე მე არ ვიცი ბოლომდე მე ვამბობ გისმენ მე ვამბობ რომ არის საჭირო ქალიშვილობის კომპრასდა მერე მრავალი მაყურებელი გიკრავდათ ტაშ თბილისში ხაიში ბათუმში რუსთავში ლაგოდეხში თელავში ოზურგეთში და აი ასე მთელ ევროპაში რა ასე რომ მიგე მეტი არ გააგზელო ახლა მეცელე კითხვა დია ახლა დათო ბატონო მეტი არ გააგზელო მამა ნებ კარს რომელ პერიოდში და ტიტველი რო იყო სიხალითლა და გინდათ რომ გაგცეთ მართალი პასუხი ამ კითხვაზე ამის კითხვა გემეცი და დანარჩენ გეტყვი და დაგატორმოსებ მე თქვენ კი კალს კი ბატონო შეგახვედრებთ მაშინ როდესაც როდის თქვენ რაც წინა საუბრებში განაცხადეთ როცა ვათ და როცა არ შეიცვენთ თავს და გეკნებათ კაცური ღირსება აი მაშინ ეს ვიდეო რომ 10-დან 10 კი არა და ყველგან ყველა არის გასაგებია ხო? აი მე არ მეგონა თუ ეს სერგოს ეს ფრაზები რაც ცნობილი არის ყველა ამ ერთი ვიდეოდან თუ იყო. მეგონა რომ ბევრი ვიდეო არსებობს და რაღაცები ამოჭრეს და თურმე ყველა ხიდან არის საოცარი ვიდეო და რაღაცნაირად თბილი ადამიანია სერგო. 6000 ლაიქზე დავდებ ასეთი ვიდეოების მეორე ეპიზოდს და დალინგო არ დაგავიწყდეთ იმ ვიდეოების რომლებიც გინდათ მოახვედროთ ასეთ ვიდეოებში და არ ხიც და subscribe-ეთ აკრანის ციხლით.